ჩვენ უბრალოდ გადავწყვეტეთ, რომ შეგვეძინა ამისთვის დიდი მასშტაბი, ანუ ყველა სამოგვეყვო ეს სანაყები და დაგვენაყა წყალი. იმიტომ რომ რეალურად ის რაც ხდება დღეს საქართველოში, ანუ ის რაც ხდება თუ ვთქვათ სასაყრიში, ის რაც ხდება გუდიაშვილის მოედანზე, ის რაც ხდება ლანტის პარკში, ანუ ხალხი გამოდის, ლაპარაკობთ, ვითხოვთ რაღაცას და მართლა წყლის ნაყვას ეს გავსება ეს ყველაფერი, როცა არავინ არ გვისმენს. ეს აქცია მაინც არის, ესე იგი, საყრისის დასაცავი აქცია და გარდა ამისა იმუშების, რომლებიც არიან კაზრეთში. ანუ პირველი მოთხოვნა მაინც ისევის არის, რომ აღუდგეს ზეგს სტატუსი. Და იმედია ეხლა მაინც მივა ეს ყველაფერი იმ ადამიანებთან, ვინც ეს უნდა გაიქო. Это არის პროტესტის ესეთი ფორმა, როცა артистები გამოდიან და წყალს განაყავენ. Это არის социальная проблема, проблематикис ირგვლივ და солидарობას უწყადებენ. აჩაღიანის საბადოს და კაზრეთის საბადოს მუშებს, რომლებიც ზეთომარეობაში არიან ჩავარდნილნი. ეს ნაყვა, ეს არის ძველი ქართული გამოთქმა, როგორც როდინობის კვირა, რომელიც წელს ავას უკავშირდება. ანუ არასოდეს. და ამჯერად ამ ფორმამ პირიქით ყურადღება უნდა მიაქციოს იმათ, ვიდან ვისაც შეუძლია ამ პრობლემის გადაჭრა.